მოგესალმებით, ეთერში ეშუა დღის სტუდია, მე კოკა კვირკველია ვარ. საქართველოს პარლამენტმა მუშაობა განაახლა საგაზაფხულო სესიის პირველი სხდომა მიმდინარე კანონპროექტების განხილვას ეთმობა. ერთ-ერთი მთავარი საკითხი კი სარეზერვო სამსახურის რეფორმირებასთან დაკავშირებით მომზადებული საკანონმდებლო პაკეტი იქნება. ამას გარდა გუშინ მედიაში გავრცელდა საერთაშორისო მიმომხილველის ლუკ კოფის მოსაზრება საქართველოს მომავალზე ნატოში, რამაც ექსპერტულ წრეებში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. სწორედ სამხედრო თემაზე ვისაუბრებ დღეს შუა დღის სტუდიაში. ჩვენი სტუმრები არიან სტუდიის თუმანი გახლავთ სამხედრო პოლიტიკური და უსაფრთხოების საკითხების ექსპერტი ამირან სალუქვაძე და ასევე ჩაგვერთვება სამხედრო ანალიტიკური ჟურნალ არსენალის მთავარი რედაქტორი ირაკლი ალადაშვილი. გვისმინეთ FM 103.9-ზე, ასევე radiopalitra.gg-ზე, ან თვალი გვადევნეთ Facebook-ის ვიდეო ლაივ სტრიმზე, რომელიც ახლა ამ წუთებში მიმდინარეობს ჩვენი რადიოს Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. მოგესალმებით ბატონო ამირან, დიდი მადლობა სტუდიაში მომბრძანებისთვის. დავიწყოთ ყველა ცხელი თემით, მესმის ის რომ ამ თემაზე სასაუბროდ არ მომიწვევი ხართ, უბრალოდ ერთ შეკითხვით მაინც რომ შევეხოთ თქვენი აზრი მინდა გკითხოთ ამასთან დაკავშირებით, დოდო გუგეშაშვილისა და მისი შვილის ირგვლივ მიმდინარე და არსებულ აი ამ პროცესებზე რასთან შეიძლება ქონდეს საქმე, ყველა თანხმდება რომ ეს არ არის თქვათ ჩვეულებრივი ყაჩაღობა და ფულის გამო იქ არავინ შესულა მაცახში და არ ჩაუცხრილავს ეს ადამიანები. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. სამწუხაროა რომ ასეთ თემით გვიწევს დღეს საუბრის დაწყება. მინდა მიუსამძიმრო ყველას, მის ოჯახს, მეგობრებს, თანამებრძოლებს. სამწუხარება გამოთქვა ძიმე შემთხვევა, როცა ადამიანს შვილს უკლავენ და თვითონაც დაჭრილი არის, არ უცი მდგომარეობა მისი, იმიტომ რომ ეთერიდან ეთერში მომიწია დღეს მოსვლა. ბოლო ინფორმაციით სასიკვდილო მდგომარეობა არ არის უკვე. ხო, უსურვებ რა თქმა უნდა გამოჯამრთელებას და რა ვიცი, რა შეიძლება ითქვას. რაც ანგარიშწორება შეიძლება იყოს. ნუ ანგარიშწორება რის გამო შეიძლება იყოს, არ ვიცი. ახლა მე მის საქმიანობას არ ვიცნობ ბიზნეს და ასე შემდეგ. ძველი წარსული. წარსული დღეს არ ამქონია რომ ახლა მხედრიონთან წარსულის გამო მე-4 საუკუნეა გასული და თუ იმეს რაიმე უნდა და ეს ადამიანები დადიან და მე თუმეტეს შვილთან რა პრობლემა უნდა კონდეს მაკუთხით, მაშინ მის მიმართ იქნებოდა რაიმე და დოგუგეშაშვილი ავი ყველგან გამოდის ქუჩაში და ჩვეულებრივად დადეს, ანუ თუ რამე უნდა და სახში არ მიواردებოდნენ. მის მიმართ რომ იყოს ეს ყველაფერი. თუმცა მასაც თუ ესროლეს, ახლა არ ვიცი, შეიძლება არის რაღაცა ყოფა ცხოვრება, შეიძლება შელაპარაკების დონეზე, რთულია განცხადებების გაკეთება და შეფასებების მითუმეტეს გარდა მსოხარებისა რომ შვილის დაკარგვა ძიმე არაფერი არ არის და კი ბატონო, გასაგებია. მე ვანდოთ გამოძიებას ეს ყველაფერი, იმედია მალე გაიხსნება. ხო და დროში ძალიან არ გაიწელება, როგორც ზოგჯერ ხდება ხოლმე სამწუხაროდ. ნუ შემთხვევას გააჩნია, არის შემთხვევები, რომელიც რთული გამოსაძიებელია და ამაზე. კი ბატონო, გადავიდეთ უშუალოდ ჩვენი საუბრის თემაზე, სარეზერვო სამსახურის რეფორმირებასთან დაკავშირებით. ამ კანონპროექტით როგორია თქვენი პირადი შეფასება ამ სიახლისადმი? საუბარია მთელი სისტემის სრულწლილებაზე. რას გამოიწვევს ბატონო ამირან თქვენი აზრით ის ქართულ არმიაში? ну уარყოფე ძალაფს არ გამოიწვევს ორი სიტყვით თუ გსურთ შეფასება. ზოგადად მინდა გითხრათ რომ ბოლო წლის განმავლობაში მე საერთოდ შეხება არ მქონია თავდაცვის სამინისტროსთან, ეს ყოველ შემთხვევაში ჩემი მიზეზი დარხდება. პირველ ეტაპზე როცა დაიწყო რეზერვის კონცეფციაზე საუბარი, მე ვიყავი მუდმივად ჩართული ამ განხილვებში, როგორც საპარლამენტო ფორმატში, კომიტეტებში, ასევე თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობასთან. ერთი წლის განმავლობაში დახურულია რატომღაც ეს სივრცე. მე არანაირი პრეტენზია არ მაქვს, ეს მათი გადასაწყვეტი არის, ვის მოიწვევენ და ვის განიხილავენ. უბრალოდ ინფორმაცია და კონტაქტები იმისათვის, რომ სრულყოფილად შეფასდეს საკმარისი არ არის და მხოლოდ ის, რა ზედაპირზე დევს კონცეფციის სახით, არის ძლევა სრულყოფილ კვალიფიციური შეფასების საშუალებას. არის ბევრი კითხვის ნიშანი გაქვთ? კითხვის ნიშნები მაშინაც იყო, როცა დავიწყეთ ამ კონცეფციის განხილვა. მე ყველაზე მეტი კითხვა მაქვს ტემპებთან დაკავშირებით. ახლა იქ შეგნით რაიმე ხარვეზები თუ იქნება მაგაში დიდ პრობლემას ვერ ხედავ, თუმცა ჯობია რომ ხარვეზოთი
დაიწყოს მისი განხორციელება, მაგრამ ამაზე არ ვაკეთებ ახლა აქცენტს. წინა მინისტრის დროს დაიწყო ამ კონცეფციაზე მუშაობა და უკვე დაახლოებით 2 წელია გრძელდება და ვისურვებდი, რომ მეტი ჩქარი ტემპებით განხორციელდეს, რადგან ის საფრთხეები, რისკები, რაც ჩვენს რეგიონშია და ზოგადად მსოფლიოში გლობალურ პოლიტიკაში, ჩვენ არ გვაძლევს სიმშვიდის საშუალებას. რეზერვი, რა თქმა უნდა, არ არის მთავარი ასეთ სიტუაციებში, თუ დაიძაბა ვითარება საქართველოს ან მიმართებაში ან რეგიონში ზოგადად. მთავარია, რა თქმა უნდა, არმიის საბრძოლო მზადყოფნა, დროული რეფორმები, გადაიარაღება, არსებული შეარაღების და ტექნიკის აღდგენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა მე ზოგადად საუბრობ, ვერ ვეხები თემებს. რაც ეხება რეზერვს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია იმ ვითარებიდან გამომდინარე, რაც შეიძლება განვითარდეს, ხო, თუ ჩავერთვით ჩვენ რაიმე საბრძოლო მოქმედებებში, ეს ლოკალური იქნება თუ მსგავსი იქნება. დაუშვათ, რაც იყო აგვისტოს ომის დროს, საკმაოდ მასშტაბური იყო მაშინდელი საბრძოლო რუსეთის მოქმედებები ჩვენთან მიმართებაში. დღეს შეიძლება მეტი მასშტაბები მივიღოთ, თუ თვალს მივადენებ ჩვენ რუსეთის მზარდ სამხედრო პოტენციალს. და მხოლოდ რუსეთზე არ არის ზოგადად საუბარი, არავინ იცის, როგორ განვითარდება დღეს, ერთი წლის შემდეგ, ხუთი წლის შემდეგ პროცესები. რეზერვის მომზადებას, რა თქმა უნდა, ესაჭიროება ხანგრძლივი პერიოდი და მუდმივად ესაჭიროება რეზერვისტებს გადამზადება. და ამაზე ვსაუბრობ, რომ ძალიან ბევრ დროს კარგავთ ჩვენ ამ კონცეპტუალურ დოკუმენტებზე. მე არ ვსაუბრობ, რომ ამ დოკუმენტების გარეშე შესაძლებელი არის რაიმე დაგვიანებულიც კი არა, არა, დროში იწელება და ის მასშტაბები, რომ აი რა მასშტაბებითაც ვიწყებთ ჩვენ 2018 წელს, ეს მასშტაბები არ მაკმაყოფილებს. მე მესმის, რომ ეს თანხებზე არის დამოკიდებული, მაგრამ 260 და თუნდაც 1000 ადამიანის მომზადება საპილოტე პროგრამაში, საპილოტე კუთხით, როგორც არის გამოცხადებული ეს 260 რეზერვისტი, ხო, მე ვთვლი, რომ არასაკმარისია. ბატონო ამირან, თვითონ კანონ პროექტის თანახმად იქნება, ყველას ცნობილია, ორი ტიპის რეზერვი, აქტიური და სამობილიზაციო. რამდენად აპრობირებულია მსგავსი ტიპის არეზერვო სისტემა ნატოს წევრ ქვეყნებში? სხვადასხვა მიდგომებია ყველა ქვეყანაში. აქ არა აქვს მნიშვნელობა, რომ ჩვენ რომელიმე სახელმწიფოს მოდელი გადმოვაკოპიროთ, ან რაიმე სტანდარტები არსებობდეს ზოგადად, ნატო სტანდარტი ან სხვა სტანდარტები რეზერვთან მომზადებაში. ჩვენ ეს ყველაფერი უნდა მიუსადაგო ჩვენს რეალობას. ცუც კონცეფციაში კიდევ ერთხელ ვამბობ, ვერაფერს ვერ ხედავ. თვითონ მისასალმებელია ის, რომ კონცეპტუალურ დოკუმენტებს როგორც იქნა მიუბრუნდით ჩვენ და არ ვაკეთებთ სტიქიურად. ეს არის ყველაზე დადებითი ზოგადად, რადგან წლებია ამაზე ყველა მეც და სხვებიც, ვინც ამ თემით ვარ დაკავებული, ვსაუბრობდით, რომ ხშირად ერთი პირის გადაწყვეტილებით იწყებოდა რეფორმები, იცვლება მინისტრი, მოდის ახალი, როგორც წესი, ხო, როგორც ხდება განათლებაში და სხვა დანიშნულებში. მაგრამ სა თავდაცვის სფეროში, ნუ რა ყველა ნაკლებად უნდა ხდებოდეს. ხო, ნაკლებად უნდა ხდებოდეს და ზოგადად თუ საფრთხოების სფეროში რეფორმებს ჭირდება განსაკუთრებული სიფაქიზით მიდგომა. თუმცა თუ მოითხოვს ვითარება, უნდა დაიწყოს და განხორციელდეს. სამხედრო ანალიტიკური ჟურნალ არსენალის მთავარი რედაქტორი ირაკლი ალადაშვილი ახლა სატელეფონო ხაზზე, ჩვენ მასაც ვკითხავთ საკუთარ მოსაზრებას. ბატო ირაკლი, მოგესალმებით, დიდი მადლობა, როგორ თვებით, რამდენად იცნობთ ამ რეზერვის რეფორმირების კანონპროექტს და თქვენი ზოგადი შეფასება და დამოკიდებულება როგორია? თქვენ სხვა არ ფიქრობთ, რომ ცოტა არ იყოს დაგვიანებულია ამ ეტაპზე ამის მიღება? მოგესალმებით, მიესალმები ბატონ ამირანს. მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ამირანს, ეს ადრეს მითქია, ფოტოშოპ ჩვენ ერთადაც მონაწილეობდი, როცა ეს პროცესი იწყებოდა ჯერ კიდევ დაახლოებით 13 წლის წინ, დროში საკმაოდ გაიწელა. არ ვიცი, ეს ვისი ბრალია, მინისტრების შეცვლა თუ სხვა რამე იყო, მაგრამ ყოველი დღეის დაკარგვა ეს კარგი ნამდვილად არ არის. ეს პროცესი უნდა იყოს მუდმივი. მუდმივად უნდა მიმდინარეობდეს ამ რეზერვისტების მომზადება და ეს პროცესი არ უნდა შეწყდეს. რაც შეეხება რა დონეზე იწყება, შეიძლება და ის უფრო, რა თქმა უნდა, ფართო მასშტაბიან ყოფილიყო, მაგრამ ყველაფერი, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია მაინც ფინანსებთან, მაინც ახალი საქმე იწყება, იმედია შემდეგ აიღებს ეს ყველაფერი უფრო მეტ ბრუნვას, უფრო გაიზრდება ტემპი და უკეთეს შედეგს მიიღებს. ანუ იმედი გვაქვს.
საინტერესო თვითონ ქვეყნის ბიუჯეტი რამდენად არის ამისთვის მზად, ბატონ ირაკლი, როგორ ფიქრობთ, ეს არ არის ახლა ესე უბრალოდ ქაღალდზე დაწერილი დოკუმენტი, მას რეალურად ფინანსები სჭირდება, არის ქვეყანა მზად ამ ტიპის რეფორმისთვის? Ну, ქვეყანა როგორც ყოველთვის საქა, აი სწორედ ახენანა გამდინარე საქართველოს ნაირ ქვეყნებს შეუჭირთ, რომ შეინახონ შედარებით დიდი რაოდენობის რეგულარული შეარღვილ ძალები, თუმცა თუ კონტრაქტის მომსახურებით არიან ისინი დაკომპლექტებული. მაგრამ თუ საქმეზე მიდგა და ნაკნას დახჭირდა დამატებითი ძალები, სწორედ ეს რეზერვისტები უნდა იყვნენ ის ძალა, რომელიც არმიას ამოუდგება გვერდში. უნდა გავსაზღოთ ახლა, რომელია მთავარი დღეს ამ თანხებზე კი თულია თანხების მოძებნა მოვეძიოთ, თუ შემდგომ უფრო დიდი კატასტროფის წინაშე მოვჩნდება. თქვენს მინდა გითხოთ ბატონ ირაკლი, როგორი გაქვთ ზოგადად მოლოდინი და თუ აქვთ სხვა ქვეყნებში მსგავსი სისტემა, თუ მუშაობს აი ესეთი ორად დაყოფილი განსხვავებული ერთმანეთისგან? ყველგან ესეთ ინდივიდუალურად და არც ისა სწორედ იძახიან ეს გადაღებული ნატოს ეს სტანდარტი და ასე შემდეგ. არავის არ ესეთი არ არსებობს, ვისაც როგორ უნდა ისე აკეთებს და თავის ქვეყნის ინტერესებს მოარგებს მას. რა თქმა უნდა, შეუნა გავითვალისწინოთ ის თუ რა ხდება ჩვენ არ ქვეყნებში, იგივე თავდაცვის მინისტრი იყო გარკვეული მას ვიზიტი ჰქონდა სკანდინავიის ქვეყნებში და იქ აიღო ეს გამოცდილება ყოლა მიიღო. ესეც არის გასათვალისწინებელი, კიდევ სხვა დეტალებიც არის გასათვალისწინებელი. ამაზე უნდა ავაგოთ, რაღაც პრობლემები შეიძლება გამოჩნდეს ამის გარეშე, არც იქნება, მაგრამ პროცესი უნდა დაიწყოს, პროცესი უნდა განვითარდეს, რომ აქ არის მთავარი რაოდენობა და ხარისხი მომზადების და არა პიარისთვის, როგორც ეს წინათ უკვე ერთი ორჯერ როცა იყო მცდელობა რეზერვის შექმნის და როდესაც პიარი უფრო მეტი იყო. კი ბატონო, აი ზუსტად წარსულზე მინდა ორი ოდეს ეთქვით კითხოთ, რა იყო, რა ფუნდამენტური შეცდომები დაშვებული იმ დროს, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ როგორ ჩამოიშალა ეს სისტემა. პირველი ეს იყო იგივე რო გითხეთ, პიარი, ის გამგებლები და სოფლის უფროსები თუ როგორ აცერკვათ, იმათ ნიშნავდნენ მეთაურება და რაღაც უცნაური იყო. იქ ძირითადად იყო თუ რომელ ტელევიზიაში უფრო მეტად გაშუქდებოდა მათი ის მომზადების დონე, რა თქმა უნდა, ცოტა იყო, დრო ცოტა იყო, იხარჯებოდა ეს დრო არამიზნობრივად და მთელი ნიუანსები იყო. და ახლა იქ მოდით რეზერვისას უნდა ვაუბრალოთ, 2008 წელს იქ თვითონ რეგულარულ არმიას გაუშვა პრობლემა მართვეს და თვითონ ქვეყანას. ასე რომ იქ რეზერვისას უკვე აღარავის ეცალა, იმიტომ საბრძოლო დანაყოფები მათი მართვა ჭირდა და ხშირად მიტოვებულიც იყო ზოგიერთ დანაყოფი. ამ ეტაპზე რა ხე როგორ ხედავთ, აღმოფხრილია თქო ამ ტიპის საფრთხეები? არა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ამის აღმოფხრა შეუძლებელია. ეს ნებისმიერ ქვეყანას, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებს არმია აიყო განსხვავა, იქაც აქვს უამრავი პრობლემა და ყველა პრობლემას ვერ აღმოფხრი. ეს იდეალურ შემთხვევაში ვერ მივიღოთ, მაგრამ ჩვენ უნდა ვისწრაფოთ, რომ რაც შეიძლება უკეთეს სიტუაცია ქონდეს. ყველაფერი ესე კაი გამოსავალია, ყველაზე კარგია, როცა შენ შეცდომებზე შეძლებს სწავლა, თუ შესაძლებელია სწავლა. კი ბატონო. მე ცოტა ეჩუნება, ჩვენ მთლიანად გავიაზრეთ ის შეცდომები, რაც 2000 წელში დაუშვით ან მანამდე ან მის შემდგომ პერიოდში. რადგან ის ანალიზი მომის, ჩემი აზრით არ მოხდა ინდონეზე და ის რაც მოხდა, ისიც არ არის დაყვანილი თქვა იგივე ყველა დონის მეთაურზე ან შეერგულ ძალების სხვა წევრებს. გასაგებია, დიდი მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის. სამხედრო ანალიტიკური ჟურნალ არსენალის მთავარი რედაქტორი ირაკლი ალადაშვილი იყო სატელეფონო ხაზზე. ბატონო ამირან, პიარი ახსენა და ზოგადად სამხედრო მიმართულებას პიარი რამდენად ვნებს და არგებს, ეს მინდა კითხო. ჩვენ გვახსოვს წარსულში იგივე ნაციონალური მოძრაობის პერიოდში ბატონმა ირაკლიც თქვა, რომ აი ყველაფერი პიარზე გადიოდა და რეალურად საქმე არ კეთდებოდა, თუმცა ამ პიარს თავისი დადებითიც მოქონდა ის, რომ რაღაც ჯარის მიმართ იყო დამოკიდებულება ბევრად უფრო ამაღლებული. პოპულარიზაციას რაც ეხება, ეს აუცილებელია, არამხოლოდ ჯარის, არამედ საერთო ზოგადად სპეცსამსახურების სახელმწიფო სტრუქტურების, რადგან ჩვენ მხოლოდ ნეგატივზე ვართ, არა მე ვსაუბრობ, რომ მედია თუ საექსპერტო საზოგადოება ჩასაფრებული არ უნდა იყოს კარგი სწორი გაგებით. ხო, და თვალი არ უნდა დახუჭოს. რა თქმა უნდა, თვალი არ უნდა დახუჭოს და მე მგონი ეთკბილად ავსაუბრობ დღეს, ხო? ის რაც არის ჩემთვის მიუღებელი და რაც კითხვას იწვევს, იმას საუბრობ, მივანიშნებ, ეს არის ჩემი ფუნქცია, მათი ფუნქცია არის მიიღონ ეს ხოლგვარი ტკივილების და გაღიზიანების გარეშე და შეასრულო. მეც რო იყო მათ მაგივრად ასე მოიქცევ.
ამიტომ ირაკლი მაგ სხვა პიარზე ისაუბრა ჩემი აზრით, მეც მინდა საფასუხოდ მივეს ამო დაგვიანებთან ქონდა საშუალება და მადლობა უთრამ კომენტარისთვის. პიარი გულის ხმა რაც ეხებოდა თვითონ რეზერვის სამსახურს და გვახსოვს ჩვენ აი ეს სისტემა და მომზადების პროგრამა 18 დღიანი გადაღებული რაც იყო. მე მგონი ყოველას ყავს ნაცნობი მეზობელი ნათესავი ვინც გაიარა ეს პროგრამა და მათი საკმაოდ დიდი ნაწილი საუბრობდა იმაზე რომ არანაირი მომზადება არ გაუვლიათ გარდა იმისა რომ სამი თვეა ასრულეს სასროლეთში ხო ნუ გაპიარება მსგავსი მომზადების მხოლოდ ვნებს გამიგეთ აქ საუბარი ერთია რომ შენ პოპულარიზაციას უკეთებს არეზერვო სამსახურს და მეორეა როცა რაიმე მავნე შედეგებს აპიარებ ან უარყოფით შედეგებს აპიარებ გვიჩვენებ დადებითად გასაგები სამხედრო პოლიტიკური მომტანი არასდროს არ არის და არც მოუტანია კარგი დავენახეთ შედეგები ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ მსმენელ შევახსენებ სამხედრო პოლიტიკური და უსაფრთხოების საკითხების ექსპერტი ამირან სალუქვაძეა ჩვენი გადაცემის სტუმარი უკვე ნატოს თემით დაგებრუნდებით გადაცემის მეორე ნაწილში რაც შეეხება იმ სამხედრო რეზერვის რეფორმირების თემას ამაზე უფრო მეტის თქმა ალბათ უკვე შესაძლებელი იქნება მას შემდეგ რაც მესამე მოსმენით გავა კანონი იმიტომ რომ თავად უმრავლესობასაც აქვს ჯერ რაღაც ტიპის ტექნიკური შენიშვნები ნახოთ რა და როგორ იქნება თუ თემის დაინტერესების შემთხვევაში ჩვენ შეიძლება მიუსაუბრებთ საერთაშორისო მიმომხილველის ლუკ კოფის მოსაზრებაზე საქართველოს მომავალში ნატოზე მის გაწევრიანებასთან დაკავშირებით მას განსხვავებული ხედვები აქვს რამაც ასევე განსხვავებული მოსაზრებები გამოიწვია და ქართულ საექსპერტო წრეებში თუმცა მანამდე ბატონო ამირან მინდა კითხო ზოგადად სამხედრო თემაზე ერთგვარ მთავარ მიღწევა ამ ბოლო დროის მიიჩნევა ჯაველინების პირველი პარტიის მიღება და ამერიკის მხრიდან მისი მიწოდება რას ნიშნავს დღეს ჯაველინები საქართველოს შეიარაღებისთვის როგორ ხდის ის ჩვენს არმიას? რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ანტისატანკო თანამედროვე შესაძლებლობების შეძენა. ამასთან ერთად საჰაერო თავდაცვის კონტრაქტიც ხორციელდება ფრანგებთან, რომელთან მიმართებაშიც რა თქმა უნდა მე მაქვს ჩემ განსაკუთრებული მოსაზრებები, თუმცა ნაგვიანებია უკვე. ასევე თავდაცვით იერარქია საუბარი. დიახ, დიახ. მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანი არის თვითონ სამხედრო ტექნიკური თანამშრომლობის დაწყება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რაც ყველა სახელმწიფოს რა თქმა უნდა არ შეუძლია და ეს ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ფაქტიურად სოფლიოს ყველა და ზოგადად მე უფრო სწორად დასავლეთის წამყვან სახელმწიფოებთან ვითანამშრომლოთ სამხედრო სფეროში ფაქტიურად შეუზღუდავთ. აი ეს ამას ნიშნავს პირველ რიგში. ეს ამ ნიშნულობის გზახსნელია. ზოგადად ხო, ზოგადად შესყიდვების დაწყება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, აი როგორც მწვანე შუქნიშანი ისე არის, ხო? რა შეიძლება საფრანგეთს რაღაც სკეპტიკურად ხართ განწყობილი? რა ტიპის შეერაღებას ეხება? საერთოდ თავდაცვის ტექნიკას ეხება? ბევრი გაკეთდა განსაკუთრებით. ეს ალასანი ხიდაშელის კონტრაქტებზე? დიახ. ნუ განხორციელდება უკვე ამას ვერაფერი ვერ შეაკავებს. მე უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო თავდაცვის სამინისტროს, რომ აი როგორც რეზერვის სისტემას უდგებიან კონცეპტუალურად, აი ესე მიუდგნენ პირველ რიგში საერთოდ ზოგადად შეარაღებულ ძალებს და შემდეგ მის კომპონენტებს. რა ტიპის საჰაერო ძალები ესაჭიროება სახელმწიფო ზაიქედან დაიწყოთ და შემდეგ დაიწყოთ კონტრაქტების განხორციელება, ხო? რეზერვთან მიმართებაში ხო არ დაიწყო თავდაცვა უკუღმა ჯერ მომზადდება რეზერვისტების და შემდეგ კონცეფციაზე მუშაობა, ანუ მიყვებიან აკეთებენ კონცეფციას, გამთავარი შენიშნებს საკანონმდებლო, ნუ ბევრია შენიშნები, ეხლა კონტრაქტი დახურულია, არ მინდა ამ თემაზე ვისაუბრო, როცა განხორციელდება. მე საერთოდ იმის წინააღმდეგიც ვიყავი, რომ გაჟღერებულიყო ეს ინფორმაცია განხორციელებამდე, ეს უნდა ვისწავლოთ საერთოდ, ანუ ჯერ აწონდაწონილი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ, რომლის მიმართ კითხვის ნიშნები არ დარჩება. უნდა განვახორციელოთ და რომ განხორციელდება და საქართველოს იქნება უკვე ჩამოტანილი, აი მის შემდეგ შეიძლება უკვე ამ თემებზე საუბარი. ამიტომ მე თავს ვიკავებ, რა თქმა უნდა.
კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ვისურვებდი და სხვაგვარად არ შეიძლება უბრალოდ რომ იყოს საჰაერო თავდაცვა გაცილებით რთულია და საერთოდ საჰაერო ძალები, ფლოტი, ვიდრე სარეზერვო სისტემა. თავსა. ხო, ამიტომ ძვირიც არის და არ შეიძლება არანაირი გადახრები, არანაირი ხარვეზები, შეცდომები, რადგან დიდარა ეფექტიან დანახარჯებთან გვაქვს საქმე, რომლებსაც ჩვენ უბრალოდ დღეს კი არა, საერთოდ არ ვართ მიჩეული, რომ დავთვალოთ ართული ჩვენ ჩვენს გადაწყვეტილებებს, ხო, რომელი ეფექტიანობა ღირებულებას არის მსოფლიოში მიღებული მაჩვენებელი, რის მიხედვითაც აფასებენ ნებისმიერ გადაწყვეტილებას, გინდათ ბიზნესში, გინდათ სამხედრო სფეროში და სიახლე არ არის ამაზე, 20 წელია უკვე საუბრობ საქართველოში და ვერ მივახციეთ იმას, რომ ჯერ დავიწყოთ კონცეპტუალურად, პროგრამულად, რა გვინდა, რა გსურს ანაირ სისტემას ვის წინააღმდეგ ქმნით და ამის შემდეგ დავიწყოთ უკვე კონტრაქტები, ტენდერები და ასე შემდეგ და საერთოდ საჰაერო თავდაცვაზე თუ ჩვენ ფარულად ვახორციელებთ კი ბატონო, ეს ერთი მიდგომა არის, თუ არის ამის საჭიროება და ეს გადასაწყვეტია რა თქმა უნდა თავრობის, ხო, და არა ჩემი, მაგრამ თუ ღიად საუბრობ თემაზე, მაშინ გამოვაცხადოთ ტენდერი, რატომ ვაკეთებთ ერთ სახელმწიფოს ან ხელშეკრულებას, ხო? თუ მედიაში გამოგვაქვს ინფორმაცია. ხომ არ არის გათვლილი სამომავლო გეგმებზე იმ სახელმწიფოსთან კონკრეტულად, რომელიც ხშირად გვევლინება ხოლმე დამბლოკავათ ჩვენი წინსვლისა და ნატოს. ეს არანაირად საფრანგეთის დამოკიდებულებას. ხო, ეჭვი მაქვს ახლა მილიარდებზე, იქ საუბარი არ იქნება. რა თქმა უნდა, თუნდაც იყოს მილიარდზე საუბარი, ახლა დაჭერ მილიარდზე მეტზე იყოს საუბარი. რუსეთთან კონტრაქტი დააბრუნეს ფაქტიურად უკან და ფულიც უკან დააბრუნეს, ხო? მისტრალთან დაკავშირებით. ამიტომ ფული ყველაფერს არწყვეტს და ფული პოლიტიკას ვერ შეაცვლევინებს, სულ სხვა მიზეზები. თუმცა განწყობებზე მაინც მოქმედებს. ხო, განწყობებზე მოქმედებს, მაგრამ არც იმდენად კიდევ ერთხელ ვამბობ, ყოველ შემთხვევაში მე კი არ ვარ იმის წინააღმდეგი, რომ მაინც და მაინც საფრანგეთიდან მოხდეს ან რომელიმე აქ საუბარი არის სწორად დაგეგმას. კი ბატონო, ბატონო ამერა, ამ დღეებში გამოქვეყნდა საერთაშორისო მიმომხილველის ლუკოფის ინტერვიუ, კოთვალსუთები გუშინ გამოქვეყნდა, სადაც ის ამბობს, რომ არ ჭირდება საქართველოს მაპი და საქართველო მაპს ბრიუსელის ლევანდოვსკის სამიტი ვერ მიიღებს და არღებს საქართველოს მოსახლეობის მორიგჯერზე დაიმედება. ამის პარალელურად თვითონ ბრიუსელიდან და ჩვენი პარტნიორებიდან ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ძალიან კაფიოდ და ძალიან კარგი სიგნალები მოდის, რომ დაფიქსირდეს ჩვენი ქვეყნის მიღწევები სწორედ რომ ბრიუსელის სამიზე და კონკრეტულად ხაზი გაესვას მის მიღწევებს, მაგრამ არავინ ამბობს თუ რა ფორმით უნდა გაესვას ხაზი მის მიღწევებს. ახლა მორიგი ჩანაწერის გაკეთებაზე ალბათ თვითონაც არ საუბრობენ, რომ კი ბატონო ღია კარი და კარგი ქვეყანა ხართ, კარგად იქცევით და როცა დადგებათ რომ იგიღებთ. უფრო სხვა სიგნალები ისმის. თქვენ რა ტიპის მოლოდინი გაქვთ და რას ელოდებით ამ სამიტის? გიაკარს რაც ეხება, ну, ცნობილი ანეკდოტივით, ესეთი, არ ვიცი, რამდენად სიმართლეა, შევარდნაძე მოთხრა თავის დროზე, რომ კიდევ ამბობ, არ ვიცი, სიმართლეა თუ არა, ამიტომ ანეკდოტივით დადის, შემოგვიშვით ამ გიაკარში. ლუკოფის კვლევა საკმაოდ საინტერესო არის, მე ჩემი პოზიცია ღიად დავაფიქსირე. კონდა ინტერვიუ ტელეობიექტივში, შემდეგ მომიწია ღიად დაწერა, რადგან ისეთი სიუჟეტი გაკეთა, რომ ფაქტურად მე გამომივიდა მარტო თქვენი თელი რესპონდენტები და Facebook სტატუსი ამასთან დაკავშირებით. 15 წამში საერთოდ შეუძლებელია რომ რაიმე მოსაზრება ასეთ თემაზე გადმოსცე, ხო, და ვერც 30 წამში ვერ გადმოსცე. ამიტომ იძულებული გავხდი ვცლად დამეწერა ჩემს Facebook პროფილზე ჩემი პოზიცია საკითხთან დაკავშირებით. მაპს რაც ეხება, ну, მაქსაკის დაუბრუნდები, მაპს რაც შეეხება, თვალთები სადღაც 2 წლის წინ დავწერე, რომ საქართველოს მაპი არის საჭიროება, ეს არის გაცილებით მეტი საფრთხის შემქმნელი და ნებისმიერი საერთოდ პროგრამის გავსი დოკუმენტი, რომელიც შეიძლება რომ მოგვენიჭოს როგორც ეძახიან საქართველოს, ხო, არა აქვს მნიშვნელობა იმას რა დაერქმევა, თუ ის არ იქნება დროში გაწერილი. და თუ ის იქნება ხანგრძლივ პერიოდზე გაწერილი, ესეც იქნება აუცილებელი საფრთხის შემცველი და ავხსნი რატომ. ერთია, როცა
სამიცე შეიკრიბა ნატოს სახელმწიფოები და შეაფასეს ვითარება და გამოაცხადეს საქართველოს მიმართ გადაწყვეტილება კონკრეტული და მეორეა როცა გეუბნებიან რომ აი კონკრეტული გეგმა პროგრამა და დაუშვათ 2 წელიწადში ან 3 წელიწადში თუ მივალთ ამ ყველაფერს განახორციელებ წარმატებულად საქართველო წინ ნატოს წევრობას წინ ვერაფერი ვერ დაუდგა არავინ იცის ამ 2-3 წლის განმავლობაში რა მოხდება და ყველა ხვდებით რასაც გულისმობთ ზოგადად მოლოდინი აი ამ საფრთხეების გარდა იწევს უარყოფით განწყობას საზოგადოებაში და აი ყველა კვლევებით როცა არის პლუს მინუს რაღაც პროცენტების კლება არის ზუსტად ამით გამოწვეული რომ თუ პირდაპირ გაცხადებულ პოლიტიკას ავიღებთ უკვე 20 წელი ხდება რაც საქართველოს ნატოსკენ ანუ დასავლეთისკენ შემოტრიალ და თუმცა პარტნიორ რობის ფორმატში, რასაც ვეძახოთ პარტნიორობა მშვიდობისათვის, გაცილებით მეტ პერიოდს მოიცავს 92 წლიდან ჩვენ ნატოსთან ამ ფორმატში თანამშრომლობთ, მაგრამ მაინც 98-19 წლიდან ვითვლი მე პირადად ძალიან ბევრი ალბათ. 20 წელი საკმაოდ დიდი დრო არის მოლოდინის რეჟიმში. და გაცილებით ჩვენზე ვარესად მომზადებული, ჩვენზე ვარესად დემოკრატიული სახელმწიფოები და ჩვენზე გაცილებით ღარიბები მიიღეს ნატოში. ანუ თუ იმ მიდგომებს, იმ კრიტერიუმებს შევხედავთ, რა კრიტერიუმებით მოეთხოვება წევრ, ანუ კანდიდატ სახელმწიფოს, ჩვენ ეს კრიტერიუმები დიდი ხანია გადავლახეთ. ასე აღარ არის საუბარი მე თავდაცვის სფეროზე, ყოველთვის მექნება რაღაც კრიტიკული შეფასებები და ნებისმიერ ადამიანს, ვინც გარედან უცხერის მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ დაუშვათ ჩვენი თავდაცვის სამინისტრო მზად არ არის ან შეარაღებული ძალები წევრობისთვის. საერთოდ შეიძლება რომ ერთი ასეული ყავდეს და მიგვიღონ ნატოში. ხო, სახელმწიფოსთან მიმართებაში პრობლემები, პრეტენზიები არ არსებობს და მხოლოდ და მხოლოდ ერთი ფაქტორი არის, ეს არის რუსეთი და ოკუპაცია. ამიტომ ვუბრუნდები ამ შემოთავაზებას. გვაქვს ხომ დრო რამდენიმე წუთი? ლუკოფის კვლევას და რა ვარიანტები არსებობს საერთოდ ნატოში გაწევრიანების? ახლა მე სხვა ვექტორებზე არ საუბრობ აქ საქვეყნის განვითარების, განვიხილოთ მხოლოდ ნატოში გაწევრიანება. რა როგორ შეიძლება გავხდეთ წევრი და რატომ არის მამკვლევაში მეხუთე მუხზე საუბარი? საკმაოდ სამსმენელისთვის განმარტა ის ამბობს ლუკოფი საქართველოს გაწევრიანებაზე აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ჩათვლით, თუმცა ისე რომ მეხუთე მუხლი არ შეეხოს აი ამ ოკუპირებულ ტერიტორიებს, სანამ არ მოგვარდება ზოგადად კონფლიქტი მშვიდობიანად. ზუსტად ეს მომენტი გაიგო საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა არასწორად და ატყდა აჟიოტაჟი სოციალურ ქსელში და იმ პირველ დღეს როცა სიუჟეტები გაკეთდა და მე და ჩემი კოლეგები ჩაწერეს, ალბათ ბევრისთვის იყო გაუგებარი ლუკოფის აი ეს შემოთავაზება და იფიქრეს რომ აი აფხაზეთის და ცხინვალის გარეშე არც ნატო მინდა და არც სხვა არაფერი, აი ესეთი განცხადებები კეთდებოდა, არა და იქ მსგავსი არაფერი არ წერია. ანუ ნათლად წერია. ერთი ვარიანტია რომ ჩვენ მიგვიღონ ესე იგი საერთაშორისო დაღიარებულ ფარგლებში ანუ აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან ერთად და სპადაღებული მეხუთე მუხლი გავრცელდეს მთელ ტერიტორიაზე, მაშინ ნატო ავტომატურად შედის რუსეთთან კონფლიქტში აი ამ მუხლიდან გამომდინარე და უკვე დიპლომატიური ინტერესი არ ესაუბრება, არამედ სამხედრო ინტერესი, რომ შენ ნატოს წევრი ქვეყნის ტერიტორია გაქვს ოკუპირებული და გაიყვანს. არ თუ არ გაიყვანს უკვე მუხლი უნდა ამოქმედდეს და ნუ ეს საკმაოდ ძაბავს ვითარებას და გამორიცხულია ესე ამ საკითხის გადაწყვეტა. არის მეორე გზა ჩვენ ველოდებით როდის გაიყვანს რუსეთი ჯარებს, როდის მოხდება დეოკუპაცია და ამის შემდეგ ჩვენ უკვე ვისაუბრებთ ნატოს წევრობაზე, რაც შეიძლება და ეს ძალიან კარგად იცის რუსეთმა, ეს ორთავე ვარიანტი რომ ერთი შეიძლება კონფლიქტის გამომწვევი იყოს. ცუდი ვარიანტია ბატონო ამირან, არ ჩანს ცუდი. აი ეს კოფის ეს ვარიანტი ხო? არა, მე ჯერ ლუკოფის ვარიანტს არ განვიხილე, განვიხილე პირველი. ხო, პირველი ვარიანტი რომ აი ამ ესე იგი მეხუთე მუხლი მთელ ტერიტორიაზე ვრცელდება, მაშინ კონფლიქტში შევდივარ. მეორე ვარიანტი ჩვენ ველოდებით დეოკუპაციას, რომელიც შეიძლება გაგრძელდეს 1 წელი ან 21 წელი. ან საუკუნე. ხო, ან საუკუნე და ეს იცის მეთქი რუსეთმა ერთი ვარიანტის და მეორის რომ წამგებიანია საქართველოსთვის და გასაგებია რომ ყველანაირად შეეცდება არ გაიყვანოს თავისი ჯარები და მესამე ვარიანტი არის რასაც გვთავაზობს ლუკოფი რომ
მეხუთე მუხლი ვრცელდება და სხვათაშორის შეისწავლონ კარგად და ეს მეხუთე მუხლი ძალიან ბევრ წევრ სახელმწიფოს ერთად არ აქვს რატიფიცირებული. ასე რომ მესეჯი შეიძლება საერთოდ გამოურიცხოთ ამ მუხლის მოქმედება და ისე თელ ტერიტორიაზეც რომ გამოირიცხოს პირველ ეტაპზე რა ინგრევა მაგრამ ერთი არ რომ 20 წლის განმავლობაში მოლოდინის რეჟიმში ხარ და ვერ შედიხარ ნატოში და მეორე რომ ნატოს წევრი ქვეყანა ხდები და უკვე ნატო ესაუბრება ამერიკას რუსეთის ფედერაციას გაიყვანოს ჯარები ჩვენ მოახერხეთ ერთხელ აგვისტო ზომამდე რა თქმა უნდა ომმა შეცვალა რეალობა რუსეთის ჯარების გაყვანა თითქმის მთელ ტერიტორიიდან დარჩენილი იყო მხოლოდ გუდაუთის ბაზა ხო მოხერხდა ეს ყველაფერი დიპლომატიურად როდის უფრო მოხერხდება როცა ჩვენ ნატოში ვიქნებით და როგორც ეს კვლევა გვთავაზობს ესე იგი აფხაზეთის და ცხინვალის გარდა სხვა ტერიტორიაზე რუსეთი და ვერ სხვა სახელმწიფოები ვერ შეძლებენ რომ ნაბიჯს გადმოდგა ხო? თუმცა პირდაპირ დემონსტრირება ხო არის ბატონო ამერა ნატოს მხრიდან არ მხოლოდ დეკლარირებულად უკვე აი საქმეშიც გამოჩნდება რომ ძალიან გადატანითად რო ვთქვა დე იურეთ მთლიანად ვიღებ საქართველოს შემს ორგანიზაციაში თუმცა დე ფაქტო ვიღებ მის მიერ კონტროლირება ტერიტორიას. ეს არის დემონსტრირება ზუსტად სოფლიოში ყველაზე ძლიერი სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაციის მხრიდან რომ მე საქართველოს ვაღიარებ საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში აფხაზეთთან და ცხინვალთან ერთად ეს არის ისეთი აღიარება რომ მე არ ვიცი ხლა ბევრი კომენტარები ეწერა და სხვათაშორის იმ სიუჟეტში რომელზეც საუბრობდი რომ ეს თითქოს არაღიარების პოლიტიკას დააზიანებს და პირიქით გაამტკიცებს პირიქით არის ამტკიცებს პირიქით ხლა ჩვენ ფაქტიურად მარტო საუბრობთ კი ჩვენი პარტნიორების დახმარებით და იმ შემთხვევაში უკვე ნატოს პოლიტიკური პოზიცია ფიქსირდება და შენ უკვე წევრი ხდები ამ ორგანიზაციის და პირველი რაც დღესაც ხო დგავართ საფრთხეების წინაშე ეს აჟიოტაჟიც მავნეა საქართველოსთვის და აი ამ ინიციატივის განხორციელებისთვის ჩვენ ვერ ხვდებით იმას რომ თემა არ უნდა ვაქციოთ ამ თემას თუმცა რა უნდა განვიხილოთ ეხლა ბატონო ამიტომ ძალიან საინტერესო მოსაზრება ასეთი პირველად გაისმა როცა აჟიოტაჟი ატეხილია უკვე უნდა განვიხილოთ გავაგებინოთ საზოგადოებას სწორად თუ რა ხდება რომ ჩვენ არ ვაზიანებთ ჯერ ეს საერთოდ შეიძლება არც კი იქნას მიღებული ხო იმიტომ რომ აქ ერთი დიდი მაგრამ არის ეს არის საერთაშორისო მიმოხილვის ხო რა თქმა უნდა ეს ახლა მე შემეძლო დამეწერა და რა მე ხო ნუ იქ ახლა ამერიკული ორგანიზაციაა და რეზონანსი გამოიწვია განიხილავს ფიქრობთ ნატო ამ მიმართულებას ძალიან საინტერესო მოსაზრება სხვათაშორის დილემის წინაშე აყენებს უკვე ნატოს ანიკეთ ანაკეთ ამ თუ პრობლემა არის უკვე თუ ხო როდემდე 100 წელს ანამდე უნდა ვიყოთ 20 წელი არა რომელ სახელმწიფოს აქვს ჩვენნაირი სტაჟი კანდიდატობის მით უმეტეს თუ ვასრულებთ ყველა დავალებას თვითონ არა გადაწყვეტილების მიღების წინაშე რა თქმა უნდა იმის შემდეგ თუ მთავრობა ჩვენი მთავრობა დათანხმდა ამაზე ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ჩვენი მოსაზრებები უთხრათ მაგრამ ჩვენ ხომ მთლიანად არ ვისნობთ იმ დოკუმენტს ყოველ შემთხვევაში იმ მომენტისთვის მე არ მქონდა ნანახი 16 გვერდიანი კვლევა არის იმ სათითაო გადაწყვეტილებას ალბათ დასაბუთება აქვს იქ რა თქმა უნდა იქნებოდნენ ჩართულნი საერთაშორისო სამართლის სპეციალისტები რომლის რისი სპეციალისტი მე არ გახლავარ და მე ამას ვერ შევაფასებ რა თქმა უნდა სხვა რომ არაფერი პრეცედენტული გადაწყვეტილება იქნება იმიტომ რომ მსგავსი რაღაცა არა არა საუბრობდით რომ ყველა ეტაპზე ნატოს გაფართოების სხვადასხვა ვარიანტები იყო გადაწყვეტილების მიღების და ჩვენ შემთხვევაში შესაძლებელია სრულად რატომ უნდა გავიაროთ სტანდარტული გზა, როცა თითქმის ყველა სხვა სახელმწიფო სხვადასხვა გზა გაიარა და სხვადასხვა ასე ვთქვათ პროგრამებით, მაპის გავსი პროგრამებით აღმოჩნდნენ ნატოს წევრები. იგივე პრობლემები არის და იქნება დადგება, რაც ეხება ზოგადად ნატოს გაფართოებას და რუსეთი რასაც ებღაუჭება, ეს არის დაპირება რომელიც შედგა ბეიკერსა და გარბაჩოვს შორის თუ სწორად მახსოვს, იმასთან დაკავშირებით, რომ ხელს არ მოგედებდნენ პოსაბჭოთა სივრცეს. თუ მოხდებოდა გერმანიის გაერთიანება, მაშინ ნატო არ გაფართოვდებოდა აღმოსავლეთისკენ. მაგრამ მას შემდეგ ხა იმდენი ქვეყანა მიიღეს? არა, რა არის იცით, ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებს არ აქვს ვადა თუ რაიმე ახალი არ მიიღეს, ან რომელიმე მხარემ თუ არ უარყო.
თუ ეს შეთანხმება მართლა შედგა და გაფორმებულია. ფაქტია რომ უარყო ბატონო ამერიკას, მთელი აღმოსავლეთ ევროპა მიიღო. რატომ უარყო და რუსეთს ჩვენ ესეც უნდა, ჩვენ კი არა, ამერიკამ უნდა უთხრას პირველ რიგში და ნატომ უნდა უთხრას, ნატოს გენერალურმა მდივანმა და სხვა ხელმძღვანელობამ. რატომ მოხდა ეს? რატომ ფართოვდება ნატო? იმიტომ კი არ ფართოვდება, რომ რუსეთის ჯიბრი აქვს, თუმცა რა თქმა უნდა გლობალურ პოლიტიკაში არის სხვადასხვა ინტერესები, მაგრამ რუსეთი არის ამის მიზეზი. ჯერ საერთოდ იქედან დავიწყოთ, რომ ამერიკა ერთი წევრია ნატოსი, იმის მიუხედავად, რომ წამყვანი წევრია და ლიდერი სახელმწიფოა მსოფლიოში, სუპერ სახელმწიფოა, კი ბატონო, მაგრამ რატომ დაპირდა ამერიკამ ნატოს სახელით? ხელი არაფერზე არ იქნება მოწერილი და ვერ იქნება მოწერილი. თუმცა, როგორც აი დოკუმენტებს ავრცელებენ ახლა რუსები, სტალინ ჩერჩილს შორის, ნუ ზოგადად იქ ყირიმის იალტის კონფერენციის მასალებია, აღმოსავლეთ ევროპის გადანაწილება მოხდა ესე სალფეტკის ქაღალდზე და დღეს ეს დოკუმენტები მოიპოვება ინტერნეტში და ჩერჩილმა ეს დოკუმენტი სტალინის ნებართვით დაიტოვა და შემდეგ მემუარებში გამოაქვეყნა. ამიტომ შესაძლოა სიტყვიერი შეთანხმებაც ყოფილიყო, ესეც მოსულა. ნუ ეს ყოველ შემთხვევაში რუსეთის შიშები ხო გააქარწყლა ნატო 2008 წლის ბუქარესტის სამიტზე, როცა უთხრა პირდაპირ რომ ეს ქვეყანა გახდება ნატოს წევრი, არ ვიტყოდი. ხო, ეს გასაგებია და მაგაზე საუბრობ ზუსტად, რომ იყო დაპირება, რომ არ უნდა გაფართოვებულიყო ნატო, მხოლოდ საქართველოსი არა საუბარი და აქ უნდა ესაუბრონ გასაგებად რუსეთს პირველი ის რომ რატომ მიიღეს ამერიკისგან ეს დაპირება, იმიტომ რომ ამერიკა მარტო არ წყვეტს ნატოს წევრებს. აქამდე ვიქნებოდი ჩვენ ნატოში მხოლოდ ამერიკა რო წყვეტდეს, ხო? ეს ერთი. ანუ ნატოს ხო, ნატოს გენერალური მდივნისგან უნდა მიიღოს საბჭოთა კავშირის მაშინდელ ხელმძღვანელს დაპირება და არა ამერიკისგან. ეს ერთი. მეორე, საბჭოთა კავშირი აღარ არსებობს. ეს მეორე. რუსეთი ამბობს, რომ ჩვენ ვართ სამართალ მემკვიდრე და ამიტომ ჩვენ ამ პრეტენზიას ვაყენებთ. კი ბატონო, პოლიტიკაში პოლიტიკა და დამოკიდებულება შეიცვალა რუსეთის მიმართ. რატომ დასრულდა ცივი ომი? თითქოს ნდობა აღდგა, ხო? დღეს ნდობა დაიკარგა. იმ მოვლენებს, რაზეც მე ვსაუბრობ, ამერიკა საბჭოთა კავშირის შეთანხმებას, საბჭოთა კავშირის ნგრევასთან ერთად მოყვა რუსეთის მიერ ხარდაჭერილი კონფლიქტები პოსტსაბჭოთა სივრცეში და მათ შორის აფხაზეთში. ორი წუთი გვაქვს. და ამიტომ მოვტრიალდი ჩვენ და ჩვენაირი სახელმწიფოები ნატოსკენ. უსაფრთხოების კოლგის. ამიტომ ამაზეა და ყველაფერი არის რუსეთის პოლიტიკას დამოკიდებული. ჩვენ რომ საფრთხეს აღგზნობდეთ რუსეთიდან, რა გვინდა ნატოში? აქ საუბარია ხშირად საუბრობენ ნეიტრალიტეტზე და დიდი კარგი ფუფუნება არის, მეც მინდა, მაგრამ ბოლოს მინდა ძალიან მოკლედ კითხოთ, მიგივე ნატოს და ანდერს ფონ რასმუსენთან დაკავშირებით, რაღაც დაუზუსტებელი ინფორმაცია ვრცელდება, რომ ის გახდა ერთ-ერთი ნორვეგ ბანკის, ლატვიური ბანკის აღმასრულებელი დირექტორი, საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე და ამ ბანკის უკან კი დგას რუსული კაპიტალი რეალური პიროვნებებით. რას ნიშნავს ეს? წააწყდებოდი თქვენს არის ეს ნამდვილი ინფორმაცია? ხო, არ ვიცი ნამდვილი არის თუ არა. თვითონ ბანკის ოფიციალურ გვერდზეც თითქოს იდო, მაგრამ დიდად ჩემი აზრით არაფერს არ ნიშნავს, დასაქმება არის, მე მაგ პიროვნებას ვერ აღვიქვამ ვერანაირად პრორუსულად. კარგი ხელფასია, კარგი რატომ უნდა იყოს დაუშვათ რუსი ან პრორუსი, როცა შეიძლება სხვაც იყოს და მიიღოს. ხო, მაგრამ იგივე ლოგიკით მას შეუძლია სხვაც ევროპულ რომელიმე კარგ ბანკშიც დასაქმება. ნუ ალბათ არ იყოს შემოთავაზება. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვეულებრივი დასაქმება არის ჩემი აზრით, მეტი არაფერი და სხვათაშორის გაიცით რა ამოცანები აქვს და რა ფუნქციები, რისთვის არის, ვიზე თამაშობს. თვითონ ინფორმაციაც ძალიან უცნაურად გავრცელდა ნატოს ყოფ. ისე ეს კაცი დაზრდება გენერალურ დივნად თუ რა შვება, იმიტომ რომ დაზრდო მხოლოდ ის კი არა, როცა შენ ჩაკეტილი ხარ შენ სივრცეში, იქეთაც უნდა იმოქმედო. არ ვიცი, მე ეს ინფორმაცია რამდენად სიმართლეს შეესაბამება, ვერ დაგიდასწორებ. დაასრულა ისევა და ხანჯოლის ხდება, ხან მიხელ ჯანიძესაც ხდება ჩვენი მხრიდან და კიდევ გენერალურ დივნად ითვლება. დიდი ალბათობით ეს იქნება სამომავლო პერსპექტივა მისი, შესაძლებელია და
ალბათ ან გადაწყდება ან არა, მაგრამ მე მაინც იმას უსვამ ხალხს. და ზუსტად ერთი სიტყვით რომ ითხრათ, მოლოდინი როგორი გაქვთ ისე ბრუსელის ამინდზე დადებითი განსხვა არატრაფარეთონ და სამდონებით ზუსტად ისევე იგივე. ზუსტად იგივე მოლოდინი მაქვს, არ არის დღეს ჩემი აზრით ევროპა მზად იმისათვის რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიიღოს, მაგრამ მე მოუწოდებდი ჩვენს ხელისუფლებას ყველა ვინც იქნება იქ დელეგაცია წარმოდგენილი რომ გაცილებით მეტი შემართებით და მეტი კატეგორიულობით ვესაუბროთ ჩვენ დღეს ნატოს და მის ყოველ წევრს, ყოველ დელეგაციის ხელმძღვანელს, ვინც იქნება იქ წარმოდგენილი. ჩვენ ამის ყოველგვარი უფლება გაგვაჩნდა. დიდი მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისთვის. ამერან სალუკვაძე, სამხედრო პოლიტიკური და უსაფრთხოების საკითხების ექსპერტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ხვალამდე